მოგესალმებით ძირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე. დღევანდელი ეს კვირა იყო გამორჩეული იმით, რომ საქართველოს პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის რაღაც ეგრეთწოდებული რბევა მოეწყო ქართული ოცნების მიერ, ძალიან მკაცრი განცხადებები გააკეთა თეატრო ლუკიანმა, საქართველოს მთავრობის ამდენიმე წევრმა კიდევ და ზუსტად ერთი რამდენიმე კვირის წინ იგივე ამ ადამიანებმა, იგივე თეატრო ლუკიანმა პატრიოტთა ალიანსის მიერ წარდგენილ რეზოლუციას, რომელიც ითვალისწინებდა ნაცმოძრაობასთან დაკავშირებული მკაცრი განცხადების გაკეთებას, რომელიც რეზოლუციის სახე ჰქონდა, ისეთი განცხადება გააკეთა, რომ ფაქტიურად მთელი საზოგადოება შოკში ჩააგდო. მე პირადად არ მჭირდება პარლამენტის გადაწყვეტილება იმისთვის, რომ თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის რეჟიმი იყო დანაშაულებული. შესაბამისად დოკუმენტების გარეშეც მე ასე ვფიქრობ, რომ იცით რა არის, ხა ასეთი ლოგიკით მაშინ ჩვენ არც მთავრობა გვჭირდება და არც პრეზიდენტი, არც პარლამენტი, იმიტომ რომ ისინი არაფერს არ აკეთებენ. რას ნიშნავს, რომ მას აჭირდება რეზოლუცია? აბა რისთვის იღება ეს რეზოლუცია და რისთვის იღება ეს კანონები? იგივე განცხადება გააკეთა თამარ ჩუგოშვილმა, რომელმაც თქვა, რომ არ შეიძლება პროდასავლური პარტიის მიმართ რაღაცა კითხვის ნიშნები ეს დასმა. ამიტომ მე მიკვირს იმ ადამიანების რაღაც აღტკინება აი წულუკიანის განცხადებებზე. როცა საქმეზე დგება ამ პარტიასთან დაკავშირებით, ეს ხალხი უკან იღებს, ხოლო განცხადებები და არჩევნების წინ ნაცმოძრაობის მიმართ კრიტიკული შეფასებები ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც ელექტორატის ხმა მიიზიდონ, მაგრამ ეს საზოგადოება უკვე დაიღალა ამით. თუ აიფასებ, რომ ეს ნაცმოძრაობა არის ესეთი დამნაშავე რეჟიმი და გვახსოვს ეს სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებული როგორ იყო არჩევნების წინ, როგორი აჟიოტაჟი იყო, რომ ჯალათები, ნაცმოძრაობასთან დაკავშირებული შეფასებები და მეორე წუთს, როდესაც არჩევნები მთავრდება და თურმე ეს არის პროდასავლური ძალა და უნდა შევინარჩუნო და რეზოლუციებიც არ უნდა მიიხსნას მიღებული, გაუგებარია. და ამიტომ წულუკიანის ეს ფარისევლობა, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ შესაბამისი რაღაცა გარკვეული ადეკვატური აღქმა უნდა გქონდეს ამ ყველაფერზე. იგივე მაგალითად ხელისუფლების გარკვეული ორმაგის სახე ვლინდება შემდგომ ნაბიჯებში. რამდენიმე ხნის წინ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა მიიღო ძალიან მკაცრი შეფასება საქართველოსთან მიმართებაში და აი ამ ანგარის წინ უძღოდა და შიგნით აღსახული იყო არასამთავრობო ორგანიზაციების გარკვეული პოზიციები, რომელიც ძირითადად აი საზრდოობდა ეს ანგარიში. ამერიკელი პარტნიორების რეკომენდაციები არის გასათვალისწინებელი და ყოველთვის ვითვალისწინებთ, მაგრამ მინდა თქვენი ყურადღება მივაქციოთ, რომ ეს არის ანგარიში, რომელიცშიც არ აგვაქვს ჩვენ შეფასება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ეს არის ანგარიში, რომელშიც არის წარმოდგენილი სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების და ოპოზიციური პარტიების შეფასებების კომპილაცია. იცით რა არის გაუგებარი? თუ კი ეს არასამთავრობო ორგანიზაციები და ძირითადად ეს ორგანიზაციები არის სოროსის ფონდის მიერ დაფინანსებული. ესეთ ქვეყნის რაღაცა ძირგამომთხელ საქმიანობას ეწევიან და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს ეს მათი პოზიციები და მათი გარკვეული მოსაზრებები პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით თავის ანგარიში შეაქვს. მაშინ გაუგებარია, რატო გხდის მადლობას აი ამ ორგანიზაციებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. სხვადასხვა მან პირველად, როდესაც აი შევიდა თუ არა პარლამენტში და ახალად არჩეული იყო საქართველოს პარლამენტში და თავმჯდომარის სახით, მან პირველი შეხვედრა მოაწყო სწორედ სოროსის ფონდთან და სოროსის ფონდის იმ დაფთიანებულ ორგანიზაციებთან, რომლებისგანაც სოროსის ფონდისგანაც იღებს საკმაოდ დიდ გრანტებს ეს არასამთავრობოები. და პირველ რიგში დიდ მადლობას გიხდით იმ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილისთვის, რომელიც შეგვაქვს თქვენ თითოეულ თქვენგანს იმ საქმეში, რაც თქვია ჩვენი ქვეყნის განვითარება, ჩვენი საზოგადოების განვითარება, ეს არის ნამდვილად ფასდაუდებელი, ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა ხელისუფლებას და არასამთავრობო სექტორს შორის. ესე იგი, როცა უნდათ ნაცები ცუდი არიან და მერე კარგები არიან, როცა უნდათ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები თურმე რაღაცა ქვეყანას აქცევენ და ეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშებში ხდება და შემდგომ როცა უნდათ აგერ მადლობას უხდის პარლამენტის თავმჯდომარე იმ დამსახურებისთვის, რაც მათ აქვს ქართველი ხალხის წინაშე. ეხლა გაიგეთ ქართველი ხალხო რა უნდათ ამათ და რისი თქმა უნდათ.
და ასევე გაუგებარი იყო ამ კვირაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაღაცა ჯაბაასი ატყდა სალომე ზურაბიშვილის ინტერვიუზე, თითქოს ეხლა ინგა გრიგოლია პრემიერი და ინგა გრიგოლია პრეზიდენტი, თუ არ გინდა ჟურნალისტი თუ მიხვალ მის გადაცემაში და საერთოდ რატო მოყვა აჟიოტაჟი იმას, მე ჩემთვის გაუგებარია, აი ვინ საწავა თქვა პრეზიდენტის სტუდიაში წავა თუ ტელევიზიაში თუ სად იქნება, ამას მნიშვნელობა არ აქვს ჩემი აზრით, მაგრამ თავარი მნიშვნელოვანი რაც იყო აი ამ ინტერვიუში იყო ის, რომ ეს ქალბატონი კლავაც აცხადებს იმას, რომ ესე იგი ჩინჩალაძე მურუსიძესთან დაკავშირებით მან არ უნდა გააკეთოს პოლიტიკური შეფასებები. მან არ უნდა მოახდინოს მაგალითად შეწყალების კომისიის დაკომპლექტება და ეს გადაულოცა იუსტიციის სამინისტროს და იუსტიციის სამინისტროშია საჯეტახსრულების სამინისტრო და ფაქტიურად რაღაც სადამჯელო ფუნქციები აქვს ამუწყებას და ეს შეწყალების კომისია, რომელიც უნდა ყოფილიყო და რომელიც უნდა არჩეულიყო წევრები აი პრეზიდენტის აი ამ ადმინისტრაციაში მოხდა აი ამის განდიდება და ეს ქალი მარტო ჩვენ იმისთვის ყوار ყავს რომ რაღაც შოპინგები აწარმოოს უცხოეთში ან იმისთვის ყავს რომ განცხადებები აკეთოს მაგალითად რომ რუსეთთან დიალოგი არ არის საჭირო იანკელი რო იანკელია ისიც კი აცხადებდა იმის შესახებ რომ რუსეთს დაელაპარაკეთო მიუხედავად იმისა რომ მან ძალიან ისეთი ცუდი როლი ითამაშა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში ამიტომ იცით რა აღშფოთება სალპირადად ჩემში სალომე ზურაბიშვილის განცხადებების კონკრეტულად მაგალითად გამოიწვია იმან რომ ჩინჩალაძე მურუსიძესთან დაკავშირებით 5 ჯერ დაუსვა გრიგოლია კითხვა და 5-ვე ჯერ თავი აარიდა და ჩვენ გვახსოვს სალომე ზურაბიშვილი რა ტალღაზე მოვიდა რომ ნაცმოძრაობა ჯალათები ნაცმოძრაობის ზოლდერები და თავის დროზე ის რეალურად უპირისპირდებოდა აი ამ მოსამართლეებსა და მე მიყვირს იმ ხალხის ეხლა მე ძალიან გამიხარდა ნამდვილად და მიუღებელია შავგულიძის შესვლა ევროპულ დემოკრატებში მაგრამ ის ხალხი ვინც შავგულიძეს აკრიტიკებთ რატო არ აკრიტიკებთ და აი ამ ქართულ ოცნებაში შესულ იგივე ნაცმოძრაობის და აი ამ ნაცმოძრაობასთან დაახლოებულ ადამიანებს თამარ ჩუგოშვილს ნინო ლომჯარიას რა ვიცი პორტირებულ ნაცებს მაგრამ ყველაზე გაუგებარი მაინც ის არის რომ ჩვენში ჩამოყალიბდა რაღაცა ტრენდი ეგრეთ წოდებული რაღაცა ადამიანების რომლებსაც რაღაცა უხარია თუ კი ვიღაცა იტყვის ნაცებზე ცუც და შემდგომში ივიწყებს იმას რომ იგივე ნაცებისთან დაკავშირებით კონკრეტულ ნაბიჯებს არ გავს ხელისუფლება რაც უნდა გამოხატულიყო მაგალითად პატრიოტთა ალიანსის რეზოლუციით და საერთოდ აკრძალვით ამ პარტიის შემდგომში მე იმიტომ რომ კარგად მოგეხსენება დამნაშავე ძალა თუ არსებობს ის უნდა აიგზალოს კანონით მაგრამ ქართულ ოცნებას აწყობს ეს ძალა და სიამოვნებით არის ამ ძალასთან შეხმატყილებული და ამით შემდგომ ახერხებს იმას რომ მონოპოლიზირება მოახდინოს რაღაცა გარკვეული აი იდეების ძალების და შემდგომ დაუპირისპირდეს იმ ძალას რომელიც თვითონ დამღუპელი არის და მართლაც დამღუპელია ჩემი აზრით მაგრამ თუ დამღუპელია შესაბამისი ადეკვატური ზომები უნდა იყოს მიღებული აპარტიის მიმართ დღეს ჩვენ ამ და სხვა საინტერესო საკითხებზე სასაუბროთ მოვიწვიეთ დემოკრატიული მოძრაობის პოლიტიკური მდივანი ბატონი გიგლა ბარამიძე მოგესალმებით ბატონო გიგლა პირადად თქვენში რა რეაქცია მოყვა და რა რეაგირება გქონდათ როდესაც აი მოусმინეთ პრეზიდენტის გამოსვლას მრავალ საკითხი შეეხო ის და მრავალი საინტერესო საკითხი დაისვა იქ და თქვენი შეხედულება რამ გამოიწვია საზოგადოებაში გარკვეული აი ნებათაღელვა აი ამისი განცხადებების შემო იქ ითქვა ასევე რომ აი კიდევ ამ რუსეთის მიერ დაბომბვას ვერ ცილდება ეს ადამიანი ეხლა შეიძლება ჩვენ სააკაშვილი არ მოგწონდეს მაგრამ გინდა არ გინდა ეს ადამიანი პრეზიდენტი იყო და როდესაც პრეზიდენტი ამბობს რომ სააკაშვილმა დაბომბა ეს მე ჩვენთვის ეს ძალიან ცუდად მოტრიალება ხდება ამ ყველაფრის და ამის ესეთი ტრიბუნიდან განცხადება ეს ქვეყნისთვის საზიანოა მე მგონი მიუხედავად იმისა რომ პრეზიდენტი მოგწონს თუ არ მოგწონს თუ რამდენად მისაღები იყო სალამ მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო გამარჯობათ ბატონებო ნიკოლოზ ეხლა აბსოლუტურად საინტერესო და სწორი შეფასებები იყო თქვენი ხელისუფლებასთან დაკავშირებით იქ არჩევნებთან დაკავშირებით პრეზიდენტის ოფიციალურ სტანდარტის ფონზე ჩატარებულ ინტერვიუსთან დაკავშირებით და სხვა და უცბად აი ამომიტივით და ესეთი პასაჟი როდესაც 21 წელს ქართული ჯარი უკან იძულებული იყო დაეხია როდესაც გვიტევდა მტერი და 1921 წელს გულისხმობდა ჩვენი მენშევიკური მთავრობა პრაქტიკულად გარბოდა ჩვენი გენერალი მაზნიაშვილი და კვინიკაძე გადადგნენ და რა ხდება უკითხეს რა ისინი მზად იყვნენ ომისთვის იქ იუნკერები იყვნენ ახალი ქართული არმია იყო ჩამოყალიბებული და ბრძოლის უნარიანი და
შინდისი დავკარგეთ, შინდისიო აკანკალებულები და ფაცხაფუცხით გარბონდნენ და მაზნიაშვილი მიუბრუნდა მთავრობის ხელმძღვანელობას და თქვენ ბატონებო შინდისი კი არ დაკარგეთ, თქვენ სინდისი დაკარგეთო. და პოტრიალდა და წავიდა და გააგრძელა ბრძოლა და შეასკდნენ იქ იუნკრების, მებრძოლების და სხვა. ამ ხელისუფლებამ დიდი ხანია უკვე სინდისი დაკარგა. აბსოლუტურად ყველა მათი ნაბიჯი არის სინდის დაკარგული პოლიტიკური ძალის, სახე დაკარგული პოლიტიკური ძალის, ხედვა დაკარგული პოლიტიკური ძალის, ანალიზ დაკარგული პოლიტიკური ძალის ქმედებები თვითგადარჩენისათვის, პირადი ცხოვრების მოწყობისათვის, აქ არ არის ის სამი იპოსტასი, რაც არის მამული, ენა, სარწმუნოება, არც სახელმწიფო ინტერესები, არც ადამიანის ბედი დაინტერესება და ორსახოვანი იანუსივით ხან ერთს ამბობენ, ხან მეორეს ამბობენ, ხან თურმე, როდესაც სისასტიკეს მხარს უჭერს მოსამართლე, ის იყო ცუდი, მაგრამ როდესაც იგივე მოსამართლე, ანუ უკვე დაამნაშავე მოსამართლე უჭერს მხარს დღევანდელ ხელისუფლებას, ეს არის კარგი. ამიტომ მათგან ჩვენ არაფერს აღარ უნდა ველოდოთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ესე ვიტყოდი ესეთ ჟარგონის სტილში, ჩაილურის წყალი დიდი ხანია დალია ამ პოლიტიკური ვაჭრუკანებისა და სხვათა გაერთიანებამ, რომელსაც სამწუხაროდ იქ არის რამდენიმე ადამიანი და სამწუხაროდ ვამბობ, ქართული ოცნება ჰქვია, აღარ არსებობს ეს ზალა თვითში გადარჩენის პროცესში არიან წასული და ამიტომ მათ გამონათქვამებს არანაირი აზრი არ აქვს, უბრალოდ ვაგლახ ვიტყვი იმას, რომ დღეს ესენი წარმოადგენენ ქართული სახელმწიფოს სახეს საქართველოში შიგნითაც და საქართველოს ფარგლებს გარეთ და ამის ანასხლეტია, ამის გამოძახილია ის, რასაც მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ავერიდო მაინც პრეზიდენტი ქვია, თუმცა სულ ამბობდი, რომ დანიშნული პრეზიდენტია და მთელი სერიალია ჩემი პირველსა და მეორე ტურის მანძილზე ინტერვიუების აი იმ შეცდომებთან დაკავშირებით, რაც პრეზიდენტი და მისი გარემოცვა და მისი მხარდამჭერი პოლიტიკური ძალა ჩადიოდა საქართველოში და მინდა რომ ავერიდო ამ თემას, მაგრამ არ შეიძლება რომ არაედო თუნდაც იმ ინტერვიუს, სადაც გამოჩნდა რა, როდესაც ჯერსერთი ვინ აუკრძალა პრეზიდენტს, რომ მან თავისი შეხედულებები გამოთქვას მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით საქართველოს შიგნით და საქართველოს ფარგლებს გარეთაც. პრეზიდენტი შეგახსენებთ, სულ პროტოკოლს იხსენებთ, ჩვენს გვესმის რაღაცა პროტოკოლი და პრეზიდენტი არის პოლიტიკური ფიგურა. დავიწყოთ აქედან. პრეზიდენტმა რო დაიწყოს ერთი პარტიის ქება და მეორეს აუგი, ეს არაა სწორი, მაგრამ პოლიტიკური პროცესების შეფასება, ეს არის პრეზიდენტის უპირველესი მოვალეობა. მაშაბა რისთვის ავირჩიეთ, რისთვის ვიხდით თანხას, რომ ერთი ქალბატონი მორჭმით, კარგად და ლამაზად იჯდეს სასახლეში? ჩვენ ველით მისგან შეფასებებს. მე კიდევ ამ თემაზე რამდენიმე რატო ჩინჩალაძე მურუსიძე კლანი რატო არ უნდა შეაფასოს პრეზიდენტმა? ამ ხალხმა შეიწირა უამრავი ადამიანი, ესენი იყვნენ ის ადამიანები, რომლებსაც საკმაოდ ესეთი დიდი როლი ჰქონდათ სასამართლო სისტემაში და პრეზიდენტი, რომლის წინასაარჩევნო, თქვენ ხო გახსოვთ, რომ როგორ წარიმართა სააგიტაცია, რომ მთელი ქალაქი ბილბორდებით იყო სავსე, რომ ნაცმოძრაობა, ჯალათები, ეს მოსამართლე ზონდერები და არჩევნები მთავრდება და ქალბატონი ზურაბიშვილი გამოდის და ამბობს, რომ მე ვერ გავაკეთებ ამაზე განცხადებას, მე ნუ მკითხავთ ამას, მე იმას ნუ მკითხავთ, მე ამას აღარ ავკითხოთ პრეზიდენტს, მაინტერესებს ერთი რაზე უნდა ილაპარაკოს ამან. იმ დღეს ეხლა აღსπოთა რომ აი მე ვერ წავალ სხვა სტუდიებში. იმ დღეს მას თუ პროტოკოლია რომ ვის გაუგია პრეზიდენტი რეკავდეს სადღაც საფრანგეთში რაღაცა მეორე ხარისხოვან რადიოში ნაცმოძრაობის თავგამოდებულ რაღაცა მხარდამჭერ ხატია ბუითალიშვილთან კი შეიძლება ძალიან შესანიშნავი ეს არის პიანისტი და დავრეკა იქა და დიდი ქებადიდება შეასხა სხვათა შორის ამ ხატიას რა. ეს პროტოკოლიც როგორ ჯდება ერთი მაინტერესებს რომ დარეკო სადღაც და ისა ეხლა რამდენად პროტოკოლის ჩარჩოში ჯდება, მაგრამ კიდე ერთხელ იმეორებ, კაი, ეთყობა ურჩიეს რომ პირდაპირ ეთერში ბევრ სისულელეს ლაპარაკობო და ნუ ივლიო, მაგრამ ნუ ივლის კი ბატონო, მაგრამ აი ჩინჩალაძე მურუსიძესთან დაკავშირებით, როდესაც მან თავი არის და კითხვას, აი მე ვარ აღშფოთებული იმით, რომ აი იმ ხალხმა, ვინც აი ზურაბიშვილთან ესეთი განცხადებები გააკეთეს, რომ მე მომეწონან, აი რატო ის გარგაჩენიათ პროტესტის აი შეგრძნება, ჩემთვის გაუგებარი არის ბატონო გიკლა და აი ვერ ხვდები მე რავალი აქვს საქართველოს ხელისუფლებას ამ ჩინჩალაძე მურუსიძის და ზოგჯერ ვფიქრობ არაფორმალური ლიდერი ამ ქვეყნის ბიძინა ივანიშვილი კი ჩინჩალაძე არის. ესე ჩინჩალაძემ ჩამოშალა ეს უმრავლესობა, ხელისუფლება და ჩინჩალაძე იქნება და მურუსიძე რომ აი დაამთავრებს ამ ხელისუფლებას, მე ესე ვფიქრობ. სანამ აი გადამოვალ თქვენთან ერთი მაყურებელი შემოუშვათ, გისმენთ? გისმენთ?
მოგესალმებით საღამო მშვიდობისა, მინდა პატივისცემა დაგისურვოთ. ბატონო გიგლა, განსაკუთრებით თქვენ და მე თქვენთან ამას ბატონო გიგლა ასეთი კითხვა. მე ეჭვი არ მეპარება თქვენს პატრიოტიზმში. ეჭვი არ მეპარება არც ნინო ბურჯანაძის პატრიოტიზმში მიუხედავად იმისა, შლეიფად მოხვება ის ნაცმოძრაობაში დაწეული სამსახური. კუბა სამუჭიძე როდესაც გამოდის და ამდენ სისულელეს ლაპარაკობს, არ გიტანდება კონსულტაციებს არ გადის თქვენთან. აი ძალიან ვერ ხმას გადაკარგულოს მას ბატონი. მადლობთ ველი პასუხს. არ ვიცი ხა ბატონი გიგლა რამდენად გასცემს ახლა კონკრეტულად გუბასთან დაკავშირებით, მაგრამ კარგახანია ნიკო არ შეხვედრი ვარ მას სამწუხაროდ, მაგრამ მე როგორც ვიცი მან ამასთან დაკავშირებით განმარტება გააკეთა პრინციპში რა მაგრამ ცხადებაზეა საერთოდ არ ვიცი მას ხათა შორის აქ იყო ჩემთან წინა ვერცებში იყო ბატონი სოსო შაპკერაშვილი და მათქვა რომ მეც სასწორს რომ იყო სააკაშვილთან ჩასული გუბას მე გუბაზი გამოვიდა და თქვა რომ არავისთან ჩასული მე არ ყოფილი ვარო ეხლა მეც რაღაცა შეიძლება არ ვეთანხმებოდე გუბასანიკის მაგრამ ხახო თქვენ იცით რა არის ოპოზიციური პარტიის რაღაცა კონკრეტული ვიღაცა წევრის იმითი კი არ უნდა იყოს აღშფოთებული და ჟურნალისტის რაღაცა კითხვებით კი არ უნდა აღშფოთოთ თქვენ უნდა აღშფოთეთ ხელისუფლების არც გუბასანიკიძეა დღეს პარლამენტის თავმჯდომარე და პრეზიდენტი და არც ინგა გრიგოლია კიდე თქვენ კარგად იცით რომ მე ტევ პირველთან დაკავშირებით ძალიან ისეთი ხმაურიანი ეთერები მქონა იგივე ვახოსანაიასთან და მეც მქონია დაპირისპირება ჟურნალისტებთან ისე გამოყავს ამ ხალხ სიტუაცია ვითომ გუბასანიკიძეა პრეზიდენტი ვითომ გრიგოლია არის პრემიერი რა შუაში თქვენ იმას მოკითხეთ პასუხი ჩუბოშვილის მოკითხეთ პასუხი ყობახიძეს და მოკითხეთ პასუხი აგერ ბახტაძეს რომელიც პრინციპში საქართველოს ანეკდოტური პრემიერ-მინისტრია ეს სირცხვილია რომ საქართველოს ყავდეს ასეთი პრემიერი რომელიც აი არ ვიცი საერთოდ საქმის ყურში არის მე მგონი თვითონაც არ ელოდა და მე მგონი ამის შემდგომ საქართველოში საუბარი იმის შესახებ რომ აუხსნელი ოცნება არ არსებობს დასრულდა იმიტომ რომ ვინაიდან ბახტაძეს რომელსაც ბავშვობაში და ეხლაც ალბათ ეგეთი ოცნებაც არ ექნებოდა რომ პრემიერი გახდებოდა აუხსნა ეს ოცნება და ამიტომ თქვენც უნდა გითხრათ ხალხო რომ არ არის გამორიცხული ამ ქვეყანაში აღარაფერი აღარ არის იმიტომ რომ ეს კაცი გახდა პრემიერი და აი მე გავაგზავნოთ მინდა აი საუბარი ეს საერთოდ მან მეგონი განცხადება გააკეთა და ალბათ კიდევ გააკეთებს უსაჭიროა საერთოდ ეხლა სამასის ავტორის შვილი ხო არ შეიძლება იყოს მე მგონებ დარწმუნებული ვარ და ასეც არის ნაციონალური მოძრაობის მეხოთბე მე გულისხმობ ჩვენ მწერალს ლევან სანიკიძეს ხო მისი ვაჟია ამიტომ მისი შვილი არ ამგონია რომ ეგეთ განცხადებას აკეთებს და დარწმუნებული ვარ ალბათ რაღაც გაუგებრობა იყო მაგრამ ეს გაირკვა და მან ამის შესახებ ისაუბრა აი ბატონო აი ეს კითხვა მაინტერესა აი წინა ხელისუფლება შეიწირა გირგვლიანის თემა, უტარობაქიძის თემა, მაგრამ ეს თემები იყო წარმოქმნილი იქიდან რომ მართლა დანაშაული ჩაედინეს იმ ხალხმა და აფარებდნენ ოჯახის წევრებს, ანუ ვანო მერაბიშვილის ცოლს გადააყოლეს ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ იქ მიდიოდა ყვალი იქ. მაგრამ აი ჩინჩალაძე მურუსიძეს რატო ხდება რომ გადააყოლა ამ ხელისუფლებამ ეს ქვეყანა? აი თქვენ რა ახსნას ყოფებთ? ანუ რა ინტერესები აქვს? აი მე ვერ ვხსნი ნათესავია, ახლობელია იმ რაღაცა იმ ადამიანის, ვინც რაღაცას განაგებს ამ ქვეყანაში თუ აი რატო ხდება რომ აი ამ ჩინჩალაძე მურუსიძეს აი ესე ეფარება ეს ხელისუფლება და ჩვენ ხო გვახსოვს რომ სააკაშვილის რეჟიმი დასრულდა უსამართლობის გამო და ვიღაცას ეხა გონი ამ ხელისუფლებაში რომ აი ამას ჩაყლაპავს და გადაივლის ქართული ხალხი და რატო ხდება აი ახსნა მე ვერ მოუწევია თქვენ თუ აი ახსნას მე ესე ვიტყოდი ყველა ხელისუფლებას რომელიც კანონის გზას არ ადგას და რომელსაც უნდა შეინარჩუნოს მდგომარეობა, მაგრამ არაფერი არ შექმნას არც ხალხისთვის და არც სახელმწიფოსთვის, ჭირდება ბინძური შემსრულებლები. გამოჩეკილი, ჩამოყალიბებული სტრუქტურულად ეს შემსრულებლები არსებობდნენ, მოხდნენ მათ ხელში და მოხდა 2012 წელს ამ სასამართლო სისტემასა და ამ დამნაშავე სასამართლო სისტემას გარკვეული გამონაკლისების გარდა და დღევანდელ ხელისუფლებას შორის შეთანხმება. თქვენ ემსახურეთ ხო ბატონებო იმ რეჟიმს ემსახურეთ. ეხლა რომ თქვენ არ დაგიჭიროთ, პასუხი არ მოგთხოვოთ, სამართლიანობა არ აღვადგინოთ, ვილაპარაკოთ, მაგრამ არ აღვადგინოთ, თუ ხართ მზად გვემსახუროთ თქვენი სტრუქტურებით, თქვენი მოსამართლეებით, თქვენი იერარქიით ჩვენ მოხდა ჩვეულებრივი გახსოვთ თქვენ პირველი პირები როგორ იყვნენ ჩაფსკვნილები ერთმანეთთან მოხდა შეთანხმება
და უკვე 7 წელი ამას უყურებს. საერთოდ სასამართლო სისტემაში, ახლა ლექციას ხარ წაუკითხავ ჩვენ საზოგადოებას, რომელზეც არის კეთილსინდისიერი სასამართლო და არის არაკეთილსინდისიერი სასამართლო. კეთილსინდისიერი სასამართლო არის ის, ადაპტირებულად ვამბობთ ამას, ტერმინიც არის ეგეთ იურისპრუდენციაში, სადაც მოსამართლე არის დამოუკიდებელი. არავინ არ ერევა, თვითონ წყვიტავს, კარგად თუ ცუდად დამოუკიდებელია. არის არაკეთილსინდისიერი სასამართლო, რომელიც იერარქიულ სისტემაზეა აგებული და მოსამართლე ვერ ღებულობს გადაწყვეტილებას, თუ კი მას ზემდგომა სასამართლო ინსტანციიდან არ მიუთითა, ხოლო ზემდგომს ქუჩიდან, ანუ სხვა სისტემიდან არ მიცეს დავალება. ეს მეორე სისტემაში გადაწყვიტა შეენარჩუნებინა ქართულ ოცნებას და ამ სისტემით სულდგმულობს. აქედან გამომდინარე მოხდა ნაციონალური მოძრაობის შენარჩუნება, აქედან გამომდინარე მოხდა იმ სამარცხინო საარჩევნო სისტემის შენარჩუნება, რომელსაც თვითონ ებრძონდე და მათ შორის ეს პრეზიდენტიც, რომელიც დღეს მოგვევლინა ჩვენ, ეგეც ხო გარკვეული პერიოდი ოპოზიციაში იყო. ამ სისტემით მოხდა შენარჩუნება იმის, რომ არ აღადგინეს სამართლიანობა და დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანი ჭკუას მასწავლის, რომელიც იყო წარმატებული ბჭყალებში პროკურორი წინა ხელისუფლების დროს. ასეთი ათასობით ადამიანია. ეს არის ესეთი ფორმულა, ხელი ხელს ბანს. აქამდე წავიდნენ ესენი და ამიტომ არის მათი პოლიტიკური ბედი უკვე გარკვეული უარესობისკენ და ამიტომ არის აუცილებელი, რომ ის მათ ჩაენაცვლონ ყოველგვარი რევოლუციებისა და ჭიდაობისა და პოლიტიკური ჭიდაობა კი ომის გარეშე ჯანსაღი ძალები. და ეს ასეც იქნება. უბრალოდ ქვეყანამ დაკარგა 7 წელი. ჩვენ დავკარგეთ 7 წელი ამათ ტყუილებში. ამათ პირად, ესე იგი, ესეთი სულ საერთოდ რომ ხანდახან როდესაც დრო აქვს ხოლმე ჩემი ოჯახის წევრები და ჩემი ძალიან ახლობლები, როცა დრო აქვს, უყურებენ ხოლმე ტელეეთერს, მე როდესაც გამოდივარ და მე მეუბნებიან, რომ კაცო, რას უკოპებს შეკრული ხარ და გაბრაზებული ლაპარაკობ და ვცდილობ რომ ვიყო, გაიღიმეო ხანდახან და ვცდილობ რომ ვიყო, ხან გავიღიმო, ხან კარხასეზე ვიყო, არ არის დღევანდელ საქართველოში თემა, რომელიც მოხსებს გაღიმების და გალაღების საშუალებას და აი ჩვენ რაზე ესენ კიდევ ერთხელ ვამბობ 2012 წელს ძვირფასო მეგობრებო მოხდა რევოლუციური ცვლილებები ხომ ერთი ძალა თლიანად უნდა წასულიყო და მოვიდა ხალხის მიერ არჩეული თითქოს ხელისუფლება სამ უზარმაზარ ბაზისზე დამყნობილი იყო ეს ხელისუფლება სამართლიანობის აღდგენა ნამდვილი ჭეშმარიტი მართლმსაჯულება და წარმატებული საარჩევნო სისტემა ერთიც მეორეც მესამეც ისე გააუპატიუროს დღევანდელი ხელისუფლების მაღალმა ჩინოსნებმა რომ არც ერთი შესულა არც სამი ამიტომ არის რომ ესენი იქ არ უნდა გაჩერდნენ და ამიტომ ერთი ცნობილი ტერმინია ჩვენ წელთაღრიცხობ დათქვამი კატონ უფროსის მიერ კართაგენი უნდა დაინგრეს დიახ ბატონებო ეს სისტემა სისხლის გარეშე უნდა შეიცვალოს და თუნდაც დაინგრეს რა თქმა უნდა მე დანგრევაში კონსტიტუციურ გზებს გულისხმობ აი ხა იცით რა არის რა მაკვირებს როდესაც დღეს კიდე აი ეგრეთ წოდებული აი რაღაცა ისეთი ხელისუფლებასთან დაახლოებული ინტელიგენციის და რაღაცა ისეთ საზოგადოების წარმომადგენლები გამოდიან კიდე და რომ ლაპარაკობენ ამ ნაცებზე და აი ყველაზე დიდი ნაცები არიან ეს იმიტომ რომ ნაცმოძრაობა შეიფარეს ესე იგი პარლამენტში მთავრობაში ხელისუფლების სხვადასხვა შტოში 26 მაისზე როგორ უნდა ილაპარაკოს ხელისუფლებამ როდესაც თამა როდიონოვი რომელმაც გააправა ჯონ ბასთან ერთად ეს 26 მაისზე სხვათა შორის მე ვიყავი ერთ-ერთი როდესაც გავიგე ეს ისა რა ქვია სია რომელიც წარადგინეს მე ინგა გრიგოლიასთან ეთერში აი ეხლა რო ლაპარაკობთ გრიგოლე მივედი და ვთქვი რომ სისხლში აქვს გათხრილი ხელები თამარ ჩუგოშვილს და როგორ შეიძლება ეს ადამიანი იყოს საქართველოს პარლამენტში ვიცე რაღაც თანამდებობაზე ან დეპუტატად იყოს წარდგენილი. როგორ შეიძლება ნაცმოძრაობაზე ილაპარაკოს ზალამ, რომელმაც ნაცმოძრაობა, მომაკოტავი ნაცმოძრაობა გააცოცხლა. ადრე თუ იყო ერთი არის ახლა ევროპელი ნაცები, რა ვიცი, დასავლეთის, ახლა რა ვიცი, უამრავი განშტოებები გახდა, ხო, ამ ნაცმოძრაობა. და ამ ხელისუფლებაში ხელისუფლება მოკლა ყველა კონსერვატიული ეროვნული ძალა. ყველას გადაუკეტა სასუნთქი რაღაცა საშუალება და ებრძვის ყველაფერ ეროვნულს. და წულუკიანზე რო ხართ ესე აღტკინებული ზოგიერთი აი ისა ადამარშანია გამოვიდა და თქვა ძალიან მართალი სიტყვა და თქვა რომ თქვენო ჩვენ სიძღზე და ჩვენ ობზე ხართ და ჩვენ ნაბრძოლზე ხართ მოსული და რა უთხრა იცით ეს რუსული ნარატივი არის
რა შუაშია ეხლა აი ამ ქალის მე ვერ გავიგე ზოგჯერ მართლა მე ვფიქრობ რომ ალბათ რაღაცა ჯანდაცვის რაღაცა სამინისტრო უნდა სპეციალურ შემოწმებას უნდა ახდოდეს ადამიანების ვინც ხელისუფლებაში მოდის როგორ შეიძლება რუსული ნარატივი უწოდო ამას ან როგორ შეიძლება იუსტიციის მინისტრი გამოვიდეს და ლაპარაკობდეს იმაზე რომ თურმე რაღაცა მილიარდები დაждდება სამართლიანობის აღდგენა და ეს გართულდება მილიარდი კი არა 10 მილიარდი რო დააჭირდეს იმიტომ ხარ ხელისუფლებაში რომ სამართლიანობა აღადგინო სწორედ წულუკიანმა ჩააფლავა სამართლიანობის აღდგენა, სასამართლო რეფორმა და მისმა ესეთმა უაზრო გადაწყვეტილებებმა გამოიწვია ის, რომ ჩვენ დღეს უამრავი ადამიანი ყავს გარიცხული სამსახურიდან და დღეს საქართველოს სახელმწიფო უამრავ თანხებს იხდის მის მიერ აი განთავისუფლებულ ადამიანებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მართლაც აუხსნელიანი ამ პოლიტიკის ეხლა ბატონო გიგლა ზუსტად რამდენიმე წუთით შევისვენებ და კვლავ გავაგრძელებ საუბარს ამ და სხვა საინტერესო საკითხებზე. ვაგზელებს მაუწყებლობას ეთერშია რაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებიან ნიკოლოზ ჟავანაძე, დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ დემოკრატიული მოძრაობის პოლიტიკური მდივანი ბატონი გიგლა ბარამიძე. მართლაც ძალიან მძიმედ ვითარდება ქვეყანაში პოლიტიკური ცხოვრება, აი ყოველდღიურად უფრო და უფრო საშინელი და აუტანელი ხდება დღეს ქვეყანაში ცხოვრება. ადრე აი ვიცი ახლა ის მაინც იყო რომ რაღაცა სტაბილურობა მაინც იყო და განგსტერების ქალაქად იქცა თბილისი. აი ჩართავ ტელევიზორს, ბანკი დააყაჩაღეს, მანქანაში ვიღაც ჩაცხრილეს და მე ვიღაცა მოიტაცეს. ხო, იცით რა არის ხა? მე ეს რომ კრიმინალი თუ გაიქცა, მე იმისით შეკავება არის ურთულესი რა. თუ აიშვა აი ამ ყველაფერმა, სხვათა შორის უკვე საპატიმროებისში პატიმართა რაოდენობა უკვე თითქმის მიუახლოვდა სააკაშვილის დროს რო იყო პატიმრები. იმიტომ რომ უიმდენად უკვე მასიურად ხდება ეს ქურდობები და ყაჩაღობები, რომ საპატიმროები სავსე არის უკვე. და ესეც უკვე მეტყველებს იმაზე, რომ კრიმინალი გაიზარდა. და კრიმინალის გაზრდას კიდე რა უწყობს ხე? სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. ეხლა ყაჩაღობა, ქურდობას ძირითადი ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი ის არის ეხლა რომ რაღაც ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან მძიმე ქვეყანაში რა. იმიტომ რომ ამიტომაც არის ხალხი მირბის და ეხლა მიიღეს კანონი რომ ვინც კი შეიფარებს იქ საქართველოს მოქალაქეს თუ არის არალეგალურად ის იჯება კანონით. ეხლა რამდენად ეს კიდე სალკე საუბრის თემაა, რამდენად ეს სამართლებრივი რეგულირებული გადაწყვეტილი საკითხი არის, მაგრამ ერთი ფაქტია. უფსკულის კი მივექანებით ბატონო გიგლა ამ ხელისუფლებას ბოდიშ და ფეხებზე კიდია ესენი ანგარიშვალდებული ქართველი ხალხის წინაშე არ არიან აი გამოდიან გავიტანოთ უნდა რქებით ეს ჩინჩალაძე მურუსზე გავიტანოთ უნდა რაღაც საკითხები და აი ნუ თუ ვერ ისწავლეს ამ ხალხმა წინამორბედების შეცდომებზე მაინც რაღაცა იმიტომ რომ ასე ეგონა იცით გახსოვთ ალბათ შევარდნაძე რო იყო შევარდნაძის წამქცევი ვინ არისო კაცო რა სისულელი არის შევარდნაძეს ვინ დაამთავრებსო და დავინახეთ რომ მოხდა რევოლუცია მე სააკაშვილიც ესე იყო რომ ვინ კაცო სააკაშვილს ვინ ჩამოაგდებსო და დავინახეთ როგორ დაამთავრა და ამ ხალხს რა გონია ერთი მაინტერესებს რომ რაღაცა ნარჩი მოიგეს ეს ქვეყანა თუ ვერ დამთავრდებიან თუ რა იქნება აი ვერ რატო არა აქვს აი ესე უჯრედები განვითარებული ტვინის აი ვერ მე სულ ფიქრობ ხოლმე ამაზე არაერთხელ მithქოს მაგრამ საერთოდ იმ ადამიანის და იმ ადამიანების მაკვირვებს რომლებიც აი ესეთ კადრებს ეძებენ და პოულობენ ხა რომ დამავალო მე და დამადგე ავტომატით ესეთ კატეგორიის ხალხს რომელთაც პრეტენზიები აქვს უზარმაზარი მაგრამ ასეთი უბიცები არიან თავიანთ დარგში უბრალოდ ვერ მოძებნი იმიტომ რომ საქართველოში უამრავი მაღალი დონის სპეციალისტია მაგრამ ამათ ხომ პროფესიონალი და წესიერი ადამიანი სათოფეზე არ უნდათ გაიკარონ იმიტომ რომ დაკარგავენ იმას რაც არ ეღირსებოდათ არც სოციალურად არც ოჯახიშვილობით არც დამსახურებით არც ქმედებებით არც პროფესიონალიზმით რაც მათ მიიღეს ეხლა ნორმალურ ქვეყანაში შეიძლება რომ 3 წლის წინ სოციალური დაუცველის წიგნაკით თუ ბარათით ადამიანი მოვიდეს ჩააბარო თანამდებობა და 2 წელიწადში ის და მისი ოჯახის წევრები გესაუბრებოდო როგორ ჩვენ მილიონერები ვართ ჩვენ ჩემ ცოლს ბიზნესი აქვს მილიონიანი ჩემს მეუღლეს 100 მილიონი საიდან ხდება ეს და ჩვენ რომ სავსეა ციხები თქვენ არიცით ბატონო ჯერთი დაჭერა როგორ უნდა გიხაროდეს კაც და არ რა თქმა უნდა ამას არ მოუწოდებ არავის მაგრამ დემოკრატიზმის დემოკრატიული პრინციპის და დემოკრატიული სახელმწიფოს ერთ-ერთი უმთავრესი ქვაკუთხედია კანონის უზენაესობა კანონის უზენაესობა ნიშნავს დამნაშავის დასჯას ის წინა ხელისუფლება ახალი თუ მომავალი ამიტომ მე გეტყვით თქვენ პატარებს ფუნთუშას რომ მოიპარავს იმას კი ნუ დაასდევთ ან ესეც ცუდია მოპარო არ შეიძლება მაგრამ გარშემო გისხედან მილიონები რო წაიღეს და წააცუხცუხეს მელასავით სახში და სხვაგან გადაიტანეს არიცით
ყოველი მეორე ტენდერი არასწორად არის ჩატარებული. ან და ღარიბ ქვეყანაში როგორ შეიძლება იყოს მილიონერი მინისტრები? როგორ შეიძლება იყოს გამაგებინეთ? აიღეთ ჩვენი მინისტრები. ან 40000 ქონდეს ხელფასი, მაგალითად არის სიპები და არის უწყებები 30000 ლარი. სიპები, აიპები, რა საჭიროა? თან სიპი და აიპი რა არის? იგივე სახელმწიფო, ჩვენი ქონება, ხალხის ქონება გვერდით გამოყავით. ისინი არაფერს არ აკეთებენ ამისათვის. ქონებას ვითომ განკარგავენ და სინამდვილეში ისევ ჩვენი გადასახადებით ცხოვრობენ. ეხლა საუბრობდი ჩვენ იმ არეულობაზე და სხვა. ბატონო, ბოდიშით რა, იმ არეულობაზე დაგიბრუნდებით და იმ ჩვენთვის ყოველთვის მაყურებელი პრიორიტეტია და ყოველთვის მე რამდენიც ვამბობ ძალიან მიმძიმს, როდესაც მაყურებლის გამო ვაწყვეტინებ სტუმარს, მაგრამ რა ჩვენი გადაცემის ესეთი არის გარკვეული მოთხოვნები. გისმენთ? გისმენთ? მოგესალმებით ძალიან დიდი პატივისცემით. ვიცით რა მინდა ვთქვა, ქვეყნის უბედურება ის კი არ არის კუბას სანიგიძე ვის შეხვდა. ქვეყნის უბედურება ის არის, რომ ნაცები და ქოცები რო არიან კოჰაბიტაციაში. მაგას არც ეს არ აწყობს დაწყობილი ქვეყანა. მაგას არ აწყობს ქალბატონი ნინო ბურჯანაძე, რომ დააწყობს, დაალაგებს ყველაფერს, არც ნაცებს აწყობს, არც ქოცებს არ აწყობს. რუსეთთანაც დაალაგებს ურთიერთობას, ქვეყანაშიც დაალაგებს, მიგეცათ ხმა საპრეზიდენტო არჩევნებში და აღარ იქნებოდით ხალხო ამ დღეში ხო არ მელანდება. ნაცებიც ყავს, ქოცებიც ყავს და რა გაგიკეთათ ხო ხედავთ რა. იქნება ეხლა გამოიფხიკოთ ყურები. გასაგებია, დიდი მადლობა და გეხახმებით 26 მაისზე მოვიდა ეს ხელისუფლება, სხვათა შორის და იმ 26 მაისში ვინც მოაწყო, კარგად იცით, ანუ და დღეს 26 მაისში ვინც მოაწყო, იწყავთ ვიცე-სპიკერად პარლამენტში თამარ შუგოშვილის სახით. რომელმაც გააკეთეთ რა. სკაიპით და დაგიბრუნდებით, გისმენთ? გისმენთ? ბატონო ნიკა, ბატონო გიძრა მოგესალმებით. მოგესალმებით. დავშებით გეთანხმებით, დავშებით 100%-იანი მართლები ხართ, ორ პატრიოტო ადამიანო. ის თეატროლოგიანი არისო, რომ იაღოველებს რომ გაუგრძელა, ის რა ქვიან, უფლება, როგორც საზოგადოებრივი ორგანიზაციის იმაში სტატუსი, ის თეატროლოგიანი არისო. მთელი იმაში გირჩებსა და იმეებსა და სხვა LGBT პარტიებსა და ორგანიზაციებს რომ მისცა უფლება. კი ბატონო, მაშინ თუ რუსული ნარატივია, მე ვეკითხები თეატროლოგიანს არ მისმენს ვიცი, მაგრამ მაინც ვიღაცა მაგის მსგავსი მომისმენს, მაგის თანამოაზრე. მაშინ თუ რუსული ნარატივია, გააუქმოთ ბილაინი, გააუქმოთ იურიდიული სტატუსი, გააუქმოთ ბილაინი. გასაგებია, დიდი მადლობა. კიდევ ერთი მაყურებელი, ბოდიში ბატონო გიგლაიფტო ისე მიეწყო. კი ბატონო, გისმენთ? მე? დიახ, გისმენთ. იცით რა? მილაპარაკო? დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ. იცით რა, მე ახლა თქვენი მოსმენის შემდეგ დამებადა თქვენთან საუბარი, იმიტომ რომ ყვება რომ ესე იგი აიო შევარდნაძის გადასვლასაც არ ველოდებოდითო, მაგრამ აიო გავამდეთო ესეთი წესით და ეხლა რაღაც მინდა შეგახსენოთ. სხვათა შორის აი თემურ შაშიაშვილს რომ სადღაც რომ შეხვდნენ იქ საზღვარგარეთ და აბრალებდნენ რომ შენ ნაცებთან ხარ ახლა და ის თავს იმართებდა არა ნაციონალებთან არა რომ ეგრე რომ ყოფილიყო შევარდნაძე თავის დროზე მეხვეწებოდაო რომ მიხვედეო სააკაშვილსო, მაგრამ მე უარი ვთქიო ასე რომ 38 სიცხიანი ვიყავი მაშინ იმ ღონისძიებაზე და თურმე მოტყუებული მყოფილვარ. ეს შევარდნაძე კი არ გააგდო სააკაშვილმა, წამზანებულა ამაზე ჭორები იყო და არ მეზერა. გასაგებია, ქალბატონო, ნუ კი არსებობს ეს პოზიცია, რომ რაღაცა თითქოს შევარდნაძე მოიყვანა ხელისუფლებაში სააკაშვილი, მაგრამ ეს ჯერ კიდევ დადგენილი არის, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ იყო ასეთი პოზიცია, რომ შევარდნაძის მომრევი არავინ არ იყო, მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი კახა თარგამაძე იყო და იძახდა, რომ ბეჭებზე დავდეფო მოწინააღმდეგეებს, მაგრამ ნახეთ, რომ ბეჭებზე დადეს ის ხელისუფლება და არა ოპოზიცია. და იგივე მოხდა მე სააკაშვილთან დაკავშირებით. ამიტომ ხელისუფლება, როდესაც ხალხის წინააღმდეგ წავა, ის თვითონ დაიდება ბეჭებზე. და ეს ხალხი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართველი ხალხს თვლიან რაღაცა ნახილად. იმიტომ რომ ქართველი ხალხს კი არ ელაპარაკებიან ესენი ელაპარაკებიან ვენეციის კომისიას, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს, ევროკავშირს, ევროკომისიას. ისინი რასაც ეტყვიან, ისინი იმას აკეთებენ. ქართულ ხალხს რო არ უნდა ჩინჩალაძე მურუსიძე მაინც კვტენიან. ქართულ ხალხს რო არ უნდა ეს სოროსის ფონდის მიერ დაფინანსებული ლეკვები პარლამენტში მაინც მიყავთ.
ქართულ ხალხს რო არ უნდა ესეთი პარლამენტის თავმჯდომარე და ესეთი დეპუტაცია მაინც კვტენიან ცხვირში და ამიტომ დასკვნები გამოიტანეთ მე და მორალური უფლება აღარა აქვს ამ ხელისუფლებას და მასთან დაახლოებულ ეგრეთ წოდებულ ინტელიგენციას რომ ილაპარაკოს ნაცმოძრაობაზე ამათ ეს უფლება უკვე ჩამოერთვათ იმიტომ რომ ყველაზე დიდი ნაცები არიან ეს ხალხი ბატონო გიგლა აი თქვენ საუბრობდით არეულობაზე და ბოდიში რომ შეგაწყვეტინეთ რამდენიმე საკითხი სხვა შორის ძალიან კარგია ეხლა ათეულათასობით ადამიანი უყურებს თქვენს გადაცემებს თელ საქართველოში და რეგიონებში და ძალიან ნიშანდობლივია ხოლმე შეკითხვები ყოველთვის უსმენ შეიძლება არასასიამოვნო რა ხო და ამიტომ ძალიან მაინტერესებს და რამდენიმე მოვინიშნე გარდა იმ საკითხებისა რაც მინდოდა მე თქვა უპირველეს ყოვლისა ქალბატონ ნინო ახსენა და ეს რამდენიმე დღეა მას ჰქონდა ძალიან საინტერესო ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლები, იცით რომელ ქვეყანაშიც, ჩრდილოეთში, სწორედ იქ უნდა ჩადიოდე და იმათ 140 მილიონიან ადამიანებს უნდა ყველაზე ცნობად, ყველაზე იმათთვის ცნობა და არა მხოლოდ იმასთვის ცნობა ჟურნალისტებთან ერთად უნდა ეუბნებოდე, რომ დიახ საქართველოს უნდა გაერთიანდეს, საქართველოსთან უნდა გავიდეს ყველა ქვეყნის ჯარი და საქართველოს არ უნდა ედგეს არც ერთი უცხო ქვეყნის ბაზა. ეხლა ხანს იყო ერთი კვირის წინ. მე არც გამიგია. ხო, ძალიან სერიოზული გამოსვლები იყო და საქართველოს პირდაპირ უნდა დაიწყოს საუბარი აფხაზებთან, ოსებთან და თქვენი რუსეთის ინტერესი არის ერთიანი საქართველო. სალომე ზურაბიშვილი კი აცხადებს ჩვენი ახლა გადავლაპარაკეთო. სანამ ესე იგი ტერიტორიების ოკუპაცია არ დასრულდება, რუსეთის დიალოგი არ შეიძლება. არ შეიძლებაო და სხვათა შორის გამოხმაურებაც ქონდა ძალიან საინტერესო და ცუდი რა არის, იცით, ნიშანდობლივ სიტუაცია ვიყენებ, რომ არც ერთმა მედია საშუალებამ არ გააშუქა. ანუ თქვენ მაქსიმალურად ცდილობთ, მაგრამ ეხლა ფინანსური მასშტაბები იცით, რომელ ტელევიზიაზე ზოგს 50000, 70000 მილიონი აქვს, კვარტალში არაფრის მაქნისები არ არიან. სახელმწიფო ურიცხავს ზოგს, ისეთი რეკლამები აქვს და გრანტები რომ სხვა და ერთმა არ გააშუქა. არადა ეს საზოგადოების დიდი ნაწილის აზრია. ამას თავი დავანებო და მეორე, ეხლა აქ საუბარი იყო აიქო ნარატივი თურქულიო, ხა დიპლომატი ვიყავი და დიპლომატი ყოფილი არ არსებობს, ხო და მაქსიმალურად დიპლომატიურად ვიტყვი, მაგრამ განა არ შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას ის მაინც მოაწესრიგოს. საკმარისია გადახვიდე გაცდე ბათუმს 10 კილომეტრით გონიოში, მოკლედ რომ ვთქვა, გონიოში ვდგევარ და ბილაინი მაქვს კარტა და მინდა რომ შევავსო, იქიდან მომდის წერილი. თქვენ იმყოფებით თურქეთის ტერიტორიაზე, მითითები ეს და შეავსეთ და რაღაც ეს ამოწერილი მაქვს. დავრეკე ბილაინში. იქ ხო ყველაფერზე გიცინიან, ვითომ და პასუხს ვერ გეუნებიან. ბოლოს გაარკვევსო თურმე რაღაცა თანხა და ტექნიკურად დიდად ვერ გავერკვიე, თანხა დასახარჯი რომ ის ანტენა დადგან იქ, ანუ დაეწეროს ჯორჯია, საქართველოს. ეს ვერ მოახერხეს და ეს მე გაჩვენებ რომ დამთავრდება გადაცემა, ამოწერილი მაქვს. საქართველოს მიწაზე ვდგევარ და მეუბნებიან რომ თქვენ გეხართ უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე. კარგით, ბატონო გიგლა. ერთ ფაქტს მოვიტყვი ამ არეულობაზე ღმერთმა არ ხნას, მაგრამ ჯერ ესეთი ხარ ციფრები რადგინა ჩვენ თბილისელები და საქართველოს მოქალაქეები ვარ და მე ვიტყვი თბილისზე რაც ხდება ინფორმაცია რაც აქვს რეგიონებში არის დიდძალი იარაღი დადის ახალ ადამიანები ცივი იარაღით ჩვეულებრივი რაღაც არიცით ამის შესახებ არის ყაჩაღობები და სხვა და წესრიგის ერთი ფორმაცაა როდესაც ყოველდღე გეუბნებიან ესეთი ცივი თვალებით რაღაც პირდაპირ სელფებს რო იღებენ რომ ჩვენ თბილისის მერის მოღვაწეობის ერთ დეტალზე ვამბობ ცოტა ხანში სერიოზულად ვილაპარაკებ ამ თემებზე მაგრამ რეკრეაციული ზონები უნდა შევინა არჩუნო და ვის რეკრეაციული ზონები გვეუბნებით ერთს აკეთებ მეორეზე უნივერსიტეტის პირველ კორპუსის გამწვანებული ეზო რო იყო ქვევით აი დაღმართზე რო ჩამოდიხარ ძვირფასო მეგობრებო გბირთა მოედი ისკენ რომ მითხარ მარცხენა მხარეს რა საჭირო იყო მორიგი ბოდიში და მუცლის ამოსაყორი უზარმაზარი რესტორანი ნაჩეხებ გაგეჩეხათ ბაღი სასეირო და გაგეკეთებინა და ერთს ვიტყვი აი ახლა ჩვენ რო ლაპარაკობთ არა ერთი პატარა სკვერიღაა დარჩენილი სპორტის სასახლის გარშემო. ხო ყველგან რაღაცა ჩანს. 200-300 კვადრატის მეტრი. მეტი არა რომ უყურებ მარჯვენა მხარეს. პოლიტექნიკური ის პირდაპირ. იქაც მიდის მშენებლობა მორიგი კაფეტერიის ხეტყისა და გამწვანების ხარჯზე. დიდმერ გაძექრეთ. რა არის ეს? რუსეთმა ქერჩთან აი ჩავზღვაზე 2 წელიწადში ააშენა ხიდი დამაკავშირებელი რუსეთსა და უკრაინას ვახუშტის ხიდი ვერ აღადგინეს. აგერ 2 წელია ვერ დასრულდა ეს ორბელიანის მოედანი რა გახდა ამისთან და რა საკეთებენ და აი ხა თქვენ რო ლაპარაკობდით ამ თურქებთან დაკავშირებით. აი შევარცხვინე მე იმ ქვეყნის ხელისუფლება
დიდგორის ომს რო და დიდგორის ბრძოლას რო არის დღესასწაულებს თურქეთის ხელისუფლების მოთხოვნით მედრესეებად რო აქცევს თელ აჭარას და თურქულ სერიალების ნიაღვარი რო არის სახელმწიფო არხზე პირველი არხი აიღეთ თუ კიდე სხვა ტელევიზიები აი ეს არის მოღალატე ხელისუფლება იმიტომ რომ წარმოიდგინეთ საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა ხელისუფლება როდესაც უცხო ქვეყანას დაკვეთით აკრძალულიყო ეროვნული დღესასწაული ამაზე დიდი გამარჯვება საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა და ეს აგვიგზალა თურქეთმა და ნედრესებად არის ქცეული მთელი აჭარა და ეხლა თქვენ რუსეთზე რო ლაპარაკობდით ბატონო გიგლა აი გული შემიწუხდა დღეს რომ ნახე მე ერთ-ერთი ვიდეო მე ეს კაცი მეგონა ნორმალური ზაზა შათირიშვილზე მაქვს ლაპარაკი ფილოსოფოსი რომელიც სხვადასხვა სტუდიებში ჩვენ მოძრავ ერთი მოусმინეთ ამ ადამიანს და მე იტყვით რა დღეში ვართ ხალხო რა ვის დღეში ვარ და აი ესეთი ექსპერტები და ესეთი ფილოსოფოსები და ფსიქოლოგები რო ყავს ქვეყანას ესე წამოწეული წინ იმიტომ მიდის ჩვენი საქმე კარგად თქმა უნდა მართლმორწმუნეობა იყო მთავარი არგუმენტი რის გამოც საქართველოს საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რუსეთში რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე თუ ჩვენ გვინდა რუსეთზე თქვა თუ არის უნდა ქართულმა კაცმა მართლმადიდებლობაზეც უარი თქვა სწორედ ეს არის შემაერთება და ეს ძალიან სწორად მიყავდა ყველაფერი ამ თვალსაზრისით მე თვითონ კათოლიკე გახლავართ ჩემი კონფესიით ამიტომ ვინმე რო არ ჩამომართვას იმაში რა ქვია მიკერძოებაში ამიტომ ეხლა მე ვლაპარაკობ ნაციონალური იდენტობის თვალსაზრისით და არა რომელია სწორი კონფესია და რომელი არა მაგრამ ისტორიული ვითარება ისეთი აღმოჩნდა მეგობრებო რომ ნაციონალურ მოძრაობას ჩემი აზრით აბსოლუტურად სწორად მეყავდა ყველაფერი იქითკენ რომ თავარი მტერი ევროპასთან ერთიანობის რა თქმა უნდა არის მართლმადიდებლობა აი წარმოიდგინეთ რა სიტყვებს იძახით ევროპასთან ურთიერთობის თავარი მტერი არის მართლმადიდებლობა და თუ გვინდა რუსეთთან ურთიერთობა გავწყვიტოთ უნდა ურეთქვათ მართლმადიდებლობას ამ კაცს მიყავდა მე რამდენადაც პირველ რიგში გადაცემა ეს კაცი არის დაახლოებული რაღაც ხელისუფლებასთან ყოფ ბიზნესმენებთან არის ძალიან დაახლოებული პირი აი ამ განცხადების მაგამო აი ამ კაცს აუგზავნავდი საერთოდ ტელეეთერებში გამოსვლას იმიტომ რომ კაცი რომელიც იტყვის რომ საქართველოს ესე იგი დიდი პრობლემა ყოფილა მართლმადიდებლობა და ეხლა თუ თან იქ შემოაშველა მე კათოლიკი ვარო და ესე იგი ჩვენ კათოლიკები უნდა გავხდეთ რომ ესე იგი რახან ევროპისკენ გზა გაგვეხდა და ეს ასეთი ტიპის ასეთი აზროვნების ადამიანები ნიაღვარია თქვენს ქვეყანაში და მე მინდა აი გითხრა თქვენ ხალხო აი ჩვენი დიდი მწერალის ჭაბუ ამირეჯიბის სიტყვები რას დაემსგავს ხალხო რას გეუბნები სუხები უსაწყლოდ შედიდოდა ხო რა შვებით ხალხო რას გევხართ თუ ხედავთ ამას ვინ ხართ თქვენ უბედურებო რა ჯიშის ხართ რა გიყოთ და რას დაგამსგავსათ მამაძაღლმა აბელასეთურმა და მოსასპობმა თაბაგარმა არ ფიქრო ვერ ხედავთ ამას ეხლა მოსასპობი თაბაგარი და შემდგომში ის ადამიანი კი ვიცით ჩვენ ვინც არის და რაც არის და ვისგანად მოდის ეს ყველაფერი იმიტომ რომ დირიჟორი ამ ყველაფრის არის კარგად ცნობილი პიროვნება რომელიცაც აი ეს ფლანგი აქვს ჩაბარებული ქართველების განადგურება აი ეს პროპაგანდა მიდის დღეს ყველა ტელევიზიაში ებძვიან ეკლესიას აი ხელისუფლების წარმატებებზე როა ლაპარაკი აი ამ ხელისუფლების პირობებში მოხდა ის რომ ქართულ ეკლესიას გამოუცხადეს ომი ეხლა ვიღაცა შეიძლება თქვას კაცო რა შუაშია სახელმწიფო იმ შუაშია რომ ადამიანი როდესაც შეურაცხყოფას მიაყენებს ეკლესიას კანონით არ არის დასჯადი და სექსუალურ უმცირესობაზე რაღაცა გადაკრული რო თქვა ციხე გარანტირებული გექნება ეხლა ბაგრატიონებს დაუწყეს ბრძოლა მოკლედ ყველაფერი ეროვნული იდენტობასთან თუ არის რაღაცა კავშირი ჩვენი ქართველი ხალხისა ყველაფრის ხაზგადასმა და ბრძოლა მიდის და ეხება აი ამ ხელისუფლების პირობებში და მე ვიღაცა გამოვაქს და ილაპარაკებს იმის შესახებ რომ რაღაცა ვიღაცამ სადღაც თქვა და ნაცები და ნაცმოძრაობა და იმ ხელისუფლებასთან დაახლოებული სააგენტოების ხელმძღვანელები აი ამაზე არასდროს არ გაუსმევენ ხაზს და ამიტომაც არის ესეთი უკმაყოფილება და ამიტომაც დასრულდებით თქვენ და ნუ დაემსგავსებით ხუთლარიან კიკუებს და კიკუები არ არის მთელი ქვეყანა და ვიღაცას გონია რომ კიკუებად აქცევს თელ ამ ქვეყანას ვერ აქცევთ და თქვენ ჩაიხთით ბოლოს იმიტომ რომ ჩახტილები ხართ უკვე ისედაც იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ხალხი ვინც მიეცით საშუალება ჩინჩალაძეს და მურუსიძეს გაეუპატიურებინეთ დღეს ქართული ოცნება გაუპატიურებულ მდგომარეობაში ნამუს ახთილი აგდია ჩინჩალაძე და მურუსიძის მიერ და ნამუს ახთილი ხელისუფლება და პოლიტიკური ძალა არ ჭირდება ქართულ ხალხს თქვენ ხართ გაბახებული და გაუპატიურებული ძალა და გაუპატიურებული ძალის ადგილი ქვეყანაში ნამდვილად არ არის მე მინდა ბატონო
გიგლა აი თქვენთან ერთი აი ესეთი კითხვა მაქვს. აი ხა როდესაც ჩვენთან არის საუბარი აი ამ ჩვენ ხა ხო კრემლის აგენტები და რუსეთის აგენტები ვართ, რა თქმა უნდა, ამ რუსეთთან ურთიერთობაზე რო ვლაპარაკობ და აი რა მაინტერესებს იცი, აი ხა როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ქვეყნის მომავალზე. ეს სალომე ზურაბიშვილი იყო სწორედ რო ლაპარაკობდა რუსეთთან დიალოგთან დაკავშირებით. თავის დროზე ადრე ბატონი ბიძინა ივანიშვილი საუბრობდა იმ შესახებ, რომ ჩემ პირველ საარჩევნო ციკლშიო ქვეყანას გავაერთიანებოთ. პირველში თუ არა მეორეში მაინცო. ყველაზე დიდი დაპირება იყო რუსებთან ურთიერთობის დალაგების. და დალაგება კი არა, ოკუპაცია მოდის და მოდის. ვერც ბედავ. და მე გამოდის გია ვოლსკი და აცხადებს, რომ ქვეყანაში ახდება ტერიტორიების ახალი მიწა სააკაშვილის მიერ რაღაცა დათმობილი ტერიტორიები. თითქოს ესე იგი მიღწევა ეს, რომ ჩვენ ესე იგი რო არ გასმოდიან, იმის იქით ეს არის დიდი მიღწევა. აი რატო ხდება ის, რომ ამ ხალხმა ასე მალე დაივიწყა დაპირებები და აი იმდივ ამ რუსეთთან დაკავშირებით, აი რომ არ ხდება აი რაღაცა კონკრეტული ნაბიჯების გადაწყვეტა. რა შეიძლება ამ ყველაფერმა გამოიწვიოს სამომავლოდ ქვეყნისთვის? თორე ჩვენ კარასინის განცხადებაც მოვისმინეთ, ხო? კარასინი საერთოდ ეხლა ამ კატეგორიის ადამიანებთან პოლიტიკაზე საუბარი შეუძლებელია, აზრი არ არის აქ პოლიტიკა რა იციან ეს. ანდა ეს მთავრობის წარმომადგენელი არისო, მაგრამ ალბათ ამ მათი გრანტებით დაფრთიანებული ბატონის ჩემი პროფესია ჩემი პროფესია კათოლიკებაო, ჯერ ასიტყვის წყობა რა აზრია ან რომელი ხო ეგეთ ფილოსოფოსს მე არ ვიცნობ, რა მეც ბევრი წიგნი ნაწერი არა ტელევიზიის ხილად გამოდის იმოძღვრება ალბათ ქალბატონმა ჩუგოშვილმა ან მისმა მეგობრებმა მიცეს გრანტები და ამ პერლებს აფქვევს და საზოგადოებამ უნდა იცოდეს რომ არსებობს ისტორიული მეხსიერება ჩვენ საქართველოს სიტყვა საქართველო არის საქართველო ესე იგი ნიშნავს რომ ქართველების მიერ ქართული ტომების მიერ ჩამოყალიბებული და შექმნილი არის ეს სახელმწიფო ისე როგორც სხვა სახელმწიფოების გერმანია ძიფუძე არის სახელმწიფო შექმნელი ტომის საპატივცემულოდ ესეთი გაშლილი ხო სახელმწიფოს დასახელება და მართლმადიდებლობა 20-21 საუკუნეა არის სახელმწიფოს სიძლიერის იყო არის და იქნება ხერხემალი ხო ამიტომ ამას ვერ უარყოფთ ისტორიული მახსოვრობას იმიტომ ამბობ გენეტიკაში გვიზის ეს მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას რომ სხვა ერები რომლებიც საქართველოში ისტორიულად ცხოვრობდნენ იყვნენ დაჩაგულები მაგრამ ის რომ წარმართველი ძალა არის ქართული ეთნოსი და სახელმწიფო შექმნის ჯერ კიდე ჩვენ წელთაღრიცხვამდე ქართული ტომები იყვნენ ამაზე რატო გწვენია საუბარი ეს ტოლერანტობის კლასიკური მაგალითია ეს არის ბატონო ბიგლა ქართული არიციან არიცია რა არის ტოლერანტობა იმიტომ რომ ტოლერანტობა სხვა რამ გონიათ და ყველაზე დიდი ერთა შორის ყველაზე დიდი ტოლერანტი იყო ქართველი კაცი ჯერ კიდე ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-7 მე-6 საუკუნეებიდან როდესაც ყველა სოფლიოში დაასდევდნენ და ცოცხლად კანს აძრობდნენ ებრაელებს და ერთადერთი ქვეყანა სადაც ქართველები სადაც ებრაელი ერი შეიფარეს და არ ყოფილა ისტორიის მანძილზე არც სხვა ერების რბევა ეს არის საქართველო და ამ ისტორიის ამ შეგნების ამ ცნობიერების ერს რო ვიღაცა ბოდიში და ტუტუცი გრანტებზე ენამოჩლეხი დამელაპარაკება და დავიწყებს ჭკუის სწავლებას თუნდაც ევროპიდან ჩამოსული ვინმე ეს სასაცილოა და აი ახლა ამათ თუ უნდათ რომ ამით ჩვენ რაღაცა დაგვაჯერონ რა თქმა უნდა და ერთს ვიტყვი კიდევ ამას დაკავშირებით აი ესეთი გამოსვლა რო ქონოდა თქვათ ისრაელში რომელიმე ფილოსოფოს რომელიმე ჩინოსანს ან რომელიმე შემოქმედს არ ნიშნულობას გლის ბილეთით დააჯილდოვებდნენ იმიტომ რომ ამის უფლებას არ მიცემდნენ იმიტომ რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი პრაქტიკულად განცხადება და ეხლა მე ჩამოწერე რომ გესაუბრებოდი თქვენ მაგალითად ერთი ციტატა ჩამოწერე უცბად რომ რაზეც აი მაგალითად ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნათანიაჰუს ჩამოქნილი ფრაზა რაღაცაში ვეთანხმები რაღაცაში ძალიან მკვეთრია ისრაელი მისი ყველა მოქალაქის სახელმწიფო არ არის ეს ისტორიულ სახელმწიფოს ჩვენს მიერ მიღებული ნაციონალობის საბაზო კანონის მიხედვით ისრაელი ებრაელი ხალხის ნაციონალური სახელმწიფოა. ეხლა მე ესე მკვეთრი არ ვიქნები საქართველოს ყველა სახელმწიფოა ვინც საქართველოში ცხოვრობს, მაგრამ მართლმადიდებლობაზე უარი თქვა დავივიწყო ჩვენი ისტორია ეს ტოლერანტობა ამას არ მოითხოვს და ჩვენ კარგად უნდა გავსაზღვრო. მადლობა ბატონო გიგლა სამწუხარო ჩვენი დრო ამოიწურა ჩვენ სტუმრად ყავდა დემოკრატიული მოძრაობის პოლიტიკური მდივანი ბატონი გიგლა ბარამიძე და
მეც როგორც თქვენსავით ეხლა და თქვენც მოისმინეთ ეს მძიმე გარკვეული ეთერი იყო და მძიმე განცხადებები იყო, მაგრამ მე ყველაზე უფრო იცი რაზე მტკივა გული რომ ყველა ქვეყანაში ხელისუფლება ცდილობს რომ ეროვნული მუხტი აწილოს მაღლა და ესე იგი ეს ეროვნული მუხტი აისახოს შემდგომ აი პროპაგანდისტულ საშუალებებში ტელევიზიაში მედიაში ამ ხელისუფლებამ ეროვნული მუხტი კი არ შეძინა ქვეყანას პირიქით მოკლა ყველაფერი ეროვნული აი ხელისუფლება აიღეთ ვინმე თუ აიქ ეროვნულად მოაზროვნე ტელევიზია აიღეთ და რა გააკეთეს მომაკოდავი ქართველი ერი გაეროს მონაცემებით მომაკოდავი ქართველ ერს მისცეს რომ ესე იგი ნარკოტიკის და მარიხუანას ლეგალიზაცია დაუშვეს და რო წახვალ დასავლეთში და აღმოსავლეთში მთელი ახალგაზრდობა გაბრუებულია მოახერხეს ის რომ გააქციეს ქართველობა საქართველოსთან მოახერხეს ის რომ რეალურად დღეს ქართველოფობიით შეპყრობილი ადამიანებს წვანე შუქი აუნთეს თუ გინდა რომ პოლიტიკური კარიერა გაიკეთო დღეს უნდა აგინო ქართველი საქართველოს ქართული საქართველოს ისტორია და აი ესეთი ხალხი ყავთ დღეს ხელისუფლებაში ჩუგოშვილები ლომჯარიები თქვენ რომ ვიღაცებზე დაიწყებთ ლაპარაკობს აი ოპონენტებზე ვლაპარაკობ მოიკითხეთ ჩუგოშვილები ლომჯარიები კობახიძეები ეს სოროსის ლეკვები აი ეს ხალხი მოიკითხეთ კარგად იმიტომ რომ ეს ხალხი წყვეტს ეს ქვეყნის ბედს და მე მინდა გითხრათ რომ მართლმადიდებლობისთვის თავს დებდა ხალხი და ჩვენი ყველაზე დიდი წმინდანი მეფე ვახტანგ გორგასალს აქვს ნათქვამი ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილსო და აი ეს ხელისუფლებასთან დაახლოებული ეგრეთ წოდებული ფილოსოფოსი გვეუბნება რომ ჩვენ მართლმადიდებლობაზე უნდა ვთქვათ უარი რომ ევროპისკენ გზა გაგვეხსნეს და ყველაზე უბედურება ის რა არის იცით რომ ეს ამ კაცის პოზიცია არ არის ეს არის იმ კაცის პოზიცია და იმ ხალხის პოზიცია ვინც ხელისუფლებაში არის და მე მინდა გითხრათ რომ სამშობლოსათვის თუ კვდები ის სამშობლო არ კვდება და ამიტომაც საამაყო და საპატიო არის ჩვენთვის ქვეყნისთვის სიკვდილით მართლმადიდებლობისთვის და ჩვენი ქვეყნისათვის და ის ადამიანი ვინც გვეუბნება რომ ჩვენ წვარე შუქი აგვერთოს ევროპისკენ და მართლმადიდებლობაზე უარი ვთქვათ არის ნამდვილად ბლიზბილიკიც უნდა მივცეთ და ქვეყნისკანაც უნდა იქნოს დაშორებული ესეთი ადამიანები ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლოზ ჟავანაძე შეხვდებით მომავალ პარასკევს რა თქმა უნდა თუ ხელისუფლებამ ამის საშუალება მოგცა იმიტომ რომ განგსტერების ქვეყნად იქცა თბილისი ჩვენი ქალაქი და არ ვიცი რამდენად უსაფრთხო იქნება ხვალიდელი დღე ჩვენი ქვეყნისთვის კარგად მზადდება